საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 2013-დან 2017-მდე ჯამში 585 მილიონ ლარზე მეტი გაიცა. ამის შესახებ ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებულ მიმოხილვაშია საუბარი. სარეზერვო ფონდის ხარჯვის კვლევის თანახმად აღნიშნულ პერიოდში ყველაზე მეტი თანხა 2016 წელს 72 მილიონ ლარზე მეტი გაიცა. ამასთანავე ყოველწლიურად სახელმწიფო ბიუჯეტით გათვალისწინებული მთავრობის სარეზერვო ფონდის მოცულობა დაგეგმილთან შედარებით მინიმუმ 80%-ით იზრდებოდა. IDFI-ის ინფორმაციით, მონაცემების დამუშავების შედეგად ჩანს, რომ წლების განმავლობაში მთავრობის სარეზერვო ფონდის საგრძნობი ნაწილი იხარჯებოდა არა ფორს მაჟორულ ან გაუთვალისწინებელ სიტუაციებზე, არამედ საერთო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ღონისძიებების ჩატარებაზე, ისევე როგორც საბიუჯეტო ორგანიზაციების შეუფერხებელ ფუნქციონირებაზე. თემატური თვალსაზრისით ყველაზე მეტი თანხა გაიცა გაუთვალისწინებელი ხარჯების დასაფარად 155 მილიონ ლარზე მეტი. IDFI-ის ცნობით, საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდის ხარჯვის პრაქტიკის შესწავლის შედეგად გამოიკვეთა რიგი პრობლემები. კანონმდებლობაში არსებული ჩანაწერების შეუზღუდავ საშუალებას აძლევს ხელისუფლებას სარეზერვო ფონდების განკარგვისთვის ბიუჯეტის დაგეგმვის პრობლემა და გაუმჭვირვალე ხარჯების რისკები. კვლევის შედეგებს საპარლამენტო უმცირესობისა და უმრავლესობის წევრები ეხმაურებიან. Შევხედავთ, რომ 600 მილიონ ლარამდე გასული წლების განმავლობაში დახარჯულია აბსოლუტურად გაუმჭვირვალე, დახარჯულია უტენდეროდ, ხოლმე სუბიექტური მოსაზრებებიდან გამომდინარე. Ამ ანგარიშთა და იმ გამარტებებს შორის რა შესაბამისობა იქნება, რომელსაც შესაბამის უწყებები გააკეთებენ, ამით რა თქმა უნდა დავინტერესდებით. Მე ამგონია, რომ სერიოზულ პრობლემებთან გვქონდეს საქმე, მაგრამ თუ ეს სხვაობა არსებობს, ცხადია, ამაზე პასუხები უნდა არსებობდეს და ჩვენ აუცილებლად მოვიტროთ ამ პასუხებს. Ერთგულ ბანკს ეგრეთ წოდებული მევახშეების კონტროლის ვალდებულება